მე სადაც არ ვცხოვრობ, იქა კარგად ვმსჯელობ ძალიან. ესაა გორი, შიდა ქართლი და მე არ ვამბობ რა რა. ყველა მთავრობა თავისი ჯიბისთვის იზრუნვა და ხალხზე არავინ არ ფიქრობს და. ნაწილობრივ. არა, მე კმაყოფილი ვარ, იმიტომ პენსიონერი ვარ და პენსიაც მომემატა და წამლებსაც მაძლევენ უფასოდ. 4 წლის განმავლობაში თვითმმართველობის მუშაობთ, თუ ხართ კმაყოფილი, თუ გაამართლა თქვენი მოლოდინები? საიდუმლოდ შეინახ. უი, უი, უი. ეს ფანტასტიკის იმაშია სფეროშია ხა, რასაც მეუბნები, რა თქმა უნდა არა, არა. ეხლა ცოტ-ცოტა რაც იყო გაკეთდა ეხლა სიმართლეს ნამდვილად ცოტ-ცოტა რაღაცები გაკეთდა, მაგრამ ბევრი არ გაკეთებულა.